სამრეკლო მაპარტი ამ დღესაზოგადოებას წარმოადგენდა სამი პოლიტიკის დოკუმენტი. ერთ-ერთი ეხებოდა ნარკოპოლიტიკას, მეორე ეხებოდა სტაჟირების რეგულირების სფეროს და მესამე ეხებოდა მწვანე გადასახადებს და ასევე ნარჩენების მართვას. მე ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით პოლიტიკის დოკუმენტის შემუშავებაში ვიყავი ჩართული. ეს დოკუმენტი ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითმმართველობის ორგანოებისთვის, ვინაიდან მათ უკვე აქვთ ვალდებულება, რომ 2018 წლისთვის ჰქონდეთ შემუშავებული 5-წლიანი სამოქმედო გეგმა, რომელიც მიხედვით შემდეგ განახორციელებენ სეპარლებულად შეგროვების მექანიზმის დანერგვას, ასევე საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას ნარჩენების მართვის პროცესთან დაკავშირებით, ასევე მოახდენენ მრეწველობის მხარდაჭერას იმისთვის, რომ წარმოებლები ჩაერთონ ნარჩენების გადამუშავების პროცესში და სხვა რიგ ძალიან მნიშვნელოვან საკითხების, ასევე მხარდაჭერას, რომელიც საბოლოო ჯამში გარემოს დაცვის საჭიროებებს ემსახურება.